მოგესალმებით კოლეგებო, გთხოვთ კენჭი უყაროთ წარმოდგენილ დღის წესრიგს, 4 საკითხი გვაქვს განსახილველი. პირველი გახლავთ საქართველოს პარლამენტის წევრების მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს ორგანული კანონპროექტი საქართველოს ორგანულ კანონში ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ და გამომდინარე კანონპროექტები მოხსენებელი საქართველოს პარლამენტის წევრი ბატონი ირაკლი შატაკიშვილი. ბატონო ირაკლი, გთხოვთ. შემიძლია უკვე ხო? კოლეგებო, მოგესალმებით, ბატონ თავმჯდომარე, მოგესალმებით. პირველი მოსმენის წესით განსახილველად წარმოგიდგენთ საქართველოს ორგანულ კანონში ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში განსახორციელების ცვლილებების პროექტს. თანმდევ კანონპროექტებთან ერთად, კერძოდ წარმოდგენილი საკანონმდებლო ინიციატივათა პაკეტი ითვალისწინებს შემდეგ კანონებში ცვლილებას, ეს გახლავთ საჯარო სამართლის იურიდიული პირის შესახებ, ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ, საჯარო დაწესებულებებში შრომის ანაზღაურების შესახებ, საავტომობილო ტრანსპორტის შესახებ და რეკლამის შესახებ კანონებში ცვლილებები. პირველი მოსმენის წესის შესაბამისად მოგახსენებ ზოგადი პრინციპებისა და ძირითადი დებულებების შესახებ, როგორც მოგახსენებათ დეცენტრალიზაციის სტრატეგია და რეგიონალური განვითარების პოლიტიკა ჩვენი ქვეყნის განვითარების ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტია, რადგან ეფექტიანი მმართველობა სწორედ ადგილობრივ დონეზე ინსტიტუციურ გაძლიერებასა და დამოუკიდებლობის მაღალ სტანდარტს ეფუძნება. მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით დედაქალაქის თბილისის გარდა არც ერთ სხვა თვითმმართველ ქალაქს არ აქვს საჯარო სამართლის იურიდიული პირის დაფუძნების უფლება და შესაბამისად არ გააჩნია საჯარო და ადმინისტრაციული ფუნქციების ეფექტიანად განხორციელებისათვის საჯარო სამართლებრივი ინსტრუმენტი საჯარო სამართლის იურიდიული პირის ამ სიპის სახით. მოგეხსენებათ, რომ ზოგადად სიპი უზრუნველყოფს ინსტიტუციურ მოქნილობას, იგი არ ექვემდებარება იმავე ბიუროკრატიულ შეზღუდვებს, რაც შეიძლება დამახასიათებელი იყოს უშუალოდ მუნიციპალიტეტის სტრუქტურებისათვის. შესაბამისად, სიპი უზრუნველყოფს საქმიანობის ეფექტიანობის ზრდას და სწრაფ რეაგირებას მომსახურების მიწოდების პროცესში. სიპ შეუძლია, რომ საკუთარი შემოსავლების გენერირება მოახდინოს და მასზე მიზნობრივი გამოყენება, რაც ამცირებს ადგილობრივი ბიუჯეტის დატვირთვას და ზოგადად ზრდის ფინანსურ მდგრადობას. ზემოხსენებულიდან გამომდინარე, მიზანშეწონილია, რომ სხვადასხვა მნიშვნელოვან სფეროს როგორც არის მათ შორის სამშენებლო, სატრანსპორტო, სარეკლამო და სხვა მართვის ეფექტიანობის ზრდის მიზნით თვითმმართველი ქალაქების საკრებულოებს მიენჯოთ უფლებამოსილება, რომ მერის წარდგინების საფუძველზე დააფუძნონ საჯარო სამართლის იურიდიული პირი შემდეგი მიზნობრიობით. ეს მიზნობრიობა კი არის გაწერილი, თუმცა მაინც მოგახსენებთ მეტი იმისთვის გამჭვირვალობისთვის, მშენებლობის შეტყობინების შეთანხმების ან მშენებლობის ნებართვის გაცემის, ქალაქის ურბანული განვითარების კონცეფციის შემუშავებისა და სივრცის დაგეგმარებისთვის, გენერალური გეგმების განაშენიანების დეტალური გეგმების შემუშავების, შესაბამის კვლევის ჩატარებისა და რეკომენდაციების მომზადების, გარე რეკლამის განთავსების, რეგულირების, ქონების პრივატიზაციისა და სარგებლობის უფლებით გადაცემის პროცესის უზრუნველყოფის და მთელი რიგი სხვადასხვა მიზნობრიობით. რაც შეეხება დაფუძნების პროცედურას, მოგახსენებთ, რომ და როგორც ზევით აღვნიშნეთ, თვითმმართველი ქალაქის საკრებულოს მერის წარდგინებით მიენიჭება, რომ დააფუძნოს ესე იგი სიპი, თვითმმართველი ქალაქის საკრებულოს თავის მხრივ მიენიჭება უფლება, რომ თვითმმართველი ქალაქის მერის წარდგინებით საჯარო სამართლის იურიდიულ პირს დაუდგინოს ამავე იურიდიული პირის დებულებით განსაზღვრული საქმიანობის, მომსახურების ან დაჩქარებული მომსახურების, მათ შორის მშენებლობის ნებართვით დაჩქარებული წესით გაცემის მომსახურების საფასურის ოდენობა. ამავე ცვლილებების შესაბამისად, სიპის ხელმძღვანელის თანამდებობაზე დანიშნვის და თანამდებობიდან გათავისუფლების უფლებამოსილება ექსკლუზიურად ენიჭება თვითმმართველი ქალაქის მერს. აქვე კანონპროექტით არის განსაზღვრული სიპებში დასაქმებული პირების, როგორც ხელმძღვანელის, ისე სხვა დასაქმებული პირებისათვის თანამდებობრივი სარგოს დადგენის წესი, რომლის მიხედვითაც დასაქმებული პირების სარგოები დადგინდება საჯარო დაწესებულებაში შრომის ანაზღაურების შესახებ კანონის ნომერ 1 დანართის ნომერ 1 წრილის შესაბამისად და აისახება შესაბამის საშტატო ნუსხაში. ასევე სიპის ხელმძღვანელის თანამდებობრივი სარგო აისახება, რა თქმა უნდა, საშტატო ნუსხაში და იგი არ უნდა აღემატებოდეს ამავე დანართის, ანუ ამ 1 დანართის 1 წრილის ცხრილი დადგენილი მესამე სახელფასო კატეგორიის კოეფიციენტის შესაბამისად გამოანგარიშებულ თანამდებობრივ სარგოს.
ცვლილებების შედეგად თვითმმართველ ქალაქებს, როგორც გითხარით, მიენიჭებათ უფლებამოსილება განსაზღვრონ შესაბამის საქმიანობის, მომსახურებისა და დაჩქარებული მომსახურების საფასური, რაც ერთი მხრივ შექმნის მუნიციპალური სერვისების დაჩქარებული წესით მიღების შესაძლებლობას, ხოლო მეორე მხრივ საჯარო და მუნიციპალური სერვისების დახვეწა ხელშეუწყობს თვითმმართველი ქალაქების ფინანსური თვითკმარობის ზრდას, რაც ასევე წარმოადგენს ფისკალური დეცენტრალიზაციის თვალსაზრისით მნიშვნელოვან მექანიზმს. შესაბამისად, კანონპროექტის მიზანია, რომ თვითმმართველი ქალაქების საქმიანობის ეფექტიანობის გაზრდა, უფლებამოსილებების გაფართოება, მათთვის დამატებითი ინსტიტუციური მექანიზმის, საჯარო სამართლის იურიდიული პირის შექმნის შესაძლებლობის განსაზღვრის გზით, რათა უზრუნველყოფილი იყოს მოქალაქეებზე ორიენტირებული მუნიციპალური სერვისების მიწოდება, როგორც მოგეხსენებათ, როგორც საჯარო, ისე მუნიციპალური სერვისების შექმნა, დახვეწა, განვითარება ჩვენი ხელისუფლების ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს. ეს გახლავთ ის ზოგადი პრინციპები და ძირითადი დებულებები, რაც არის განსაზღვრული ამ კანონპროექტით და მასში შემავალი სხვა კანონპროექტებით. სადვარ უპასუხოთ თქვენ შეკითხვებს ასეთის არსებობის შემთხვევაში. კოლეგებო, კითხვები ხომ არ გაქვთ აღნიშნულ კანონპროექტთან დაკავშირებით? მიმაჩნია უაღრესად მნიშვნელოვანი და ეფექტიანი კანონპროექტი არის. თუ იმას კითხვები გაქვთ, ხო? თუ შეიძლება, კითხვაც არის და კომენტარიც მინდა გავაკეთო, ზოგადად მინდა დავაფიქსირო, რომ ნებისმიერი ინიციატივა და მათ შორის ეს კონკრეტული ინიციატივაც, რომელიც ემსახურება დეცენტრალიზაციის განვითარებას და ჩვენი თვითმმართველობების გაძლიერებას, ასე თქვენ საუბრობდით, მათ შორის მათი ეფექტიანობის გაზრდას და ასე შემდეგ არის მისასალმებელი და ეს პოზიცია მინდა თქვენთვისაც იყოს ცნობილი, მაგრამ აქ არსებობს ასევე მეორე მხარე, შედარებით სამწუხარო მხარე, რაზეც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. თუ რა პრაქტიკა აქვს ოცნების მმართველობის პირობებში სიპების მუშაობას ზოგადად, ახლა აქაც წერია და თქვენს აღნიშნეთ, რომ თბილისს აქვს მხოლოდ ეს უფლება, რომ დააფუძნოს სიპები და ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია იმაზე, რომ სიპი უმრავლეს შემთხვევაში არის მათ შორის პარტიული აქტივის დასაქმების წყარო და აქ მუშაობს გაცილებით მეტი ადამიანი, ვიდრე რეალურად. ჩვენთან გვისაუბრეთ, რაც ჩვენ არაერთხელ. ჩვენ გვისაუბრია არაერთხელ, ჩვენ გვისაუბრია საჯაროდ არაერთხელ იმასთან დაკავშირებით, რომ სიპი არის პარტიული აქტივის დასაქმების წყარო და სიპებში, ამ შემთხვევაში თუნდაც თბილისის მაგალითზე, მუშაობს გაცილებით მეტი ადამიანი, ვიდრე რეალურად ამ სიპის მიზნების და ამოცანების შესრულებისთვის არის საჭირო და ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ ეტაპზე რის გამოც ჩვენი მხარდაჭერა ვერ ექნება ამ კანონპროექტს, არის მხოლოდ და მხოლოდ ეს რისკი, რომელიც ეფუძნება იმ გამოცდილებას, რაც თავად შექმნით თქვენ, ყველამ გულისხმობ ოცნების მმართველობას. თუმცა კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო, რომ ზოგადად თვითმმართველობის განვითარებისთვის ეს კარგი ინიციატივა, ნორმალურ პირობებში, სამართლიანი სახელმწიფოს პირობებში, სადაც ინიციატივები სახელმწიფოს განვითარებას ემსახურება და არა პარტიულ მიზნებს, ეს იქნებოდა მხარდასაჭერი. მადლობა. ბატონო გიორგი, ვერ დაგეთანხმებით, რომ სიპი არის პარტიული აქტივის დასაქმების ადგილი. თუ თქვენ ამასთან დაკავშირებით კონკრეტული მოსაზრებები და პოზიცია გაქვთ, ხო წარმოგვიდგინოთ, თუ მუშაობენ ისეთი ადამიანები, ვისი მუშაობა საჭირო არ არის და უბრალოდ არიან დახელფასებულები და არ შეესაბამებიან თავიანთი ცოდნა გამოცდილებით კონკრეტულ პოზიციებს, დიდი სიამოვნებით გავეცნობოდით. და თუ თქვენ ასე ფიქრობთ, მაგ შემთხვევაში კითხვა მაქვს, ბატონო გიორგი გახარია რომ იყო პრემიერ-მინისტრი, თუ ასე იყო, ასე არ ყოფილა, მაგრამ თუ ასე იყო, ეს საკითხი რატო არ დააყენა დღის წესრიგში? თუ ბატონო გიორგი გახარია თვლიდა, რომ სიპებში იყო გადახარჯვა იმის ხარჯზე, რომ არასაჭირო ადამიანები იყვნენ დასაქმებულები პარტიის აქტივიდან, თუ ასე თვლიდა, ასე არ არის, მაგრამ თუ ის ასე თვლიდა, მაგ შემთხვევაში რატო არ დააყენა ეს საკითხი? ხალის პერიოდზე არ საუბრობ. საუბრობ ბოლო წლებზე, როდესაც გაცილებით არის გაზრდილი სიპებში პარტიული აქტივის რაოდენობა და თბილისის მერიის ნებისმიერი სიპი ავიღოთ, გავანალიზოთ და ვნახავთ, რომ იქ გაცილებით მეტი ადამიანი მუშაობს დღეისათვის, ვიდრე რეალურად ამ სიპის ამოცანების შესრულებას ჭირდება. ხო, ანუ თქვენი პოზიცია რომ 2000 პრემიერობის პერიოდი აქ ახლა ნამდვილად არ არის ადეკვატური. ხო, ანუ თქვენ ამბობთ, რომ 2021 წლამდე ეს ყველაფერი იყო რელევანტური. ყოველთვის იყო, მაგრამ გაცილებით არის გაზრდილი ბოლო წლებში. ხო, ანუ რაც ბატონი გახარია აღარ არის. პრაქტიკა არსებობდა ყოველთვის ოცნების პირობებში, კი ბატონო. რაც ბატონი გახარია აღარ არის პრემიერ-მინისტრი ამ წლების განმავლობაში. ბევრი რამე არის გაფუჭებული ამ ქვეყანაში, კი ბატონო, ზოგადად ამას თუ კითხულობთ, ეგრე არის. ზოგადად არა კონკრეტულად კონკრეტულად მათ შორის, კი ბატონო. კორუფციაც გაზრდილია,
და მათ შორის აი ეს მავნე პრაქტიკაც კიდევ უფრო ფართო მასშტაბები აქვს ვიდრე ქონდა შეიძლება. ხო, ვერ დაგეთახა. კარგით, მეც მინდა აღნიშნულზე კომენტარი გავაკეთო. პირველი, როდესაც აღნიშნულ სიპებში დასაქმება ხორციელდება ღია კონკურსის საფუძველზე და ეს პროცესები არ შეცვლილა ბოლო პერიოდის განმავლობაში, ეს ერთი და მეორე მხრივ, მაშინ როდესაც ასეთ ბრალდებას ვამბობთ, მაშინ სტატისტიკურად რაღაც ციფრებზე უნდა ვისაუბროთ, რომ იყო ამდენი და გაიზარდა ამდენი და ასე შემდეგ, მაგრამ აღნიშნული კანონპროექტის მიზანი არის, რომ უფრო მეტი დეცენტრალიზაცია იყოს, თვითმმართველობებს უფრო მეტი დელეგირება შეეძლოთ და უფრო ეფექტურად იმუშაონ და თუ ბატონო გიორგი თქვენ გააქვს კონკრეტული მოდელი, რომლის საფუძველზე აღნიშნული ეჭვების გამორიცხვა შესაძლებელია, შეგვიძლია წამოგვიდგინოთ და ჩვენ realmente ერთ-ერთი დაზღვევა შეიძლება იყოს ამ სიპებში ზოგადად საშტატო ასე ვთქვათ, ერთეულების რაოდენობის წინასწარ განსაზღვრა, თუ ჩვენ მართლა გვინდა რომ ეს რისკი არ ხო, მაგრამ საერთო ჯამში საშტატო ერთეულის განსაზღვრა დამოკიდებულია საქმის მოცულობიდან, რომელიც ანუ მაგაში საქმე შეისწავლის ამას, თუ ვინდა ადგენს რეალურად რამდენი ადამიანია საჭირო ამის. შეგიძლიათ მოგმართოთ და მე რისკებზე ვსაუბრობ და ვამბობ ძალიან მარტივ რამეს, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ. რომ თვითმმართველობის განვითარება მისასალმებელია, დეცენტრალიზაციის გაძლიერება მისასალმებელია, თვითმმართველი ქალაქების ეფექტიანობის გაზრდა მისასალმებელია, მაგრამ არსებობს რისკი იმისა, რომ ეს იქცეს კიდევ მეორე პარტიული აქტივის დასაქმების წყაროდ და ამ რისკების დაზღვევის რამე მექანიზმი თუ გაქვთ, კი ბატონო, გითხარით. ანუ რა მექანიზმი არსებობს, რომ ეს რისკი არ დადგეს. თავი რომ დავალებოთ იმას დღეს რა არის გუში რა ხდება. ბატონ გიორგი, მეც უპასუხებ რა თუ შეიძლება. თუ იმაზე ვთანხმდებით, რომ რეგიონალური განვითარება ჩვენი ქვეყნის მთავარი სტრატეგია არის და დეცენტრალიზაცია, თუ იმას ვამბობთ, რომ თვითმმართველობებისთვის, უფლებამოსილებების გაფართოებით მივაღწევთ ჩვენ დეცენტრალიზაციას, გავაძლიერებთ მათ დამოუკიდებლობის ხარისხს, თან ამავდროულად იმაზე ვლაპარაკობთ, რომ თქვენ ამ კანონპროექტს საერთოდ მხარს არ უჭერთ. მაშინ საერთოდ რაზე ვლაპარაკობთ, ერთგვარი ურთიერთგამომრიცხავი არის. გარდა ამისა, კონკრეტიკა არა გაქვთ, არც ერთ კვლევაზე დაფუძნებით თქვენ ამას არ აკეთებთ, ჩვენ გვყავს კონკრეტული ფაქტები, რომ ეს არის დეცენტრალიზაციის პროცესში ეტაპობრივად განხორციელებული რეფორმები, რომლის პირველი ნაწილი გახდათ დედაქალაქი და აქ წარმატებით განხორციელდა და შემდეგი ეტაპი გახლავთ თვითმმართველობებზე გავრცელება სიპის დაფუძნების შესაძლებლობას. თქვენ როგორც პარლამენტის წევრს რეგლამენტი გაძლევთ იმის შესაძლებლობას, რომ ზედამხედველობა საპარლამენტო და კონტროლი განახორციელოთ. თუ გექნებათ რაიმე კონკრეტიკა, კი ბატონო, ვიმსჯელოთ ამ კონკრეტიკაზე. სხვა მხრივ, თქვენ სუბიექტურ აღქმებზე ახლა მე თქვენ ნამდვილად არა, წარმოგიდგენთ თბილისის მერის მარტივია, ბატონო გიორგი, ნუ ვიკამათებთ ამაზე. წინასწარ ძალიან რთულია საკანონმდებლო დონეზე განსაზღვრო კონკრეტული სიპის ეს არის შემდეგ აღმასრულებელის პრეროგატივა კონკრეტული მოცულობიდან გამომდინარე, საქმის მოცულობიდან გამომდინარე შესაბამისი რაოდენობის კადრების შერჩევა და ამის ანალიზი და ანალიტიკა შესაძლებელია ბოლო პერიოდში გააკეთეთ მაშინ და მოგვაწოდეთ, რომელიც უნდა იყოს დაყრდნობილი რაღაც კონკრეტულ ფაქტებზე. ეს ერთი და მეორე უაღრესად მნიშვნელოვანი კანონპროექტია, თქვენ თვითონ ბრძანებთ, რომ ეს ძალიან კარგია დეცენტრალიზაციის მიმართულებით და იმისათვის, რომ რეგიონებმა უფრო ეფექტურად ახორციელონ საქმიანობა და ყველას ინტერესია, როგორც პოზიციის, ასევე ოპოზიციის, რომ აღნიშნული კანონპროექტი განხორციელოთ და ეს არის ჩვენი ქვეყნის საერთო ინტერესი. ეს დავამატებ კიდევ რომ ერთი მხრივ ლაპარაკობთ დამოუკიდებლობის სტანდარტის გაძლიერებაზე და ხარისხის გაზრდაზე და მეორე მხრივ კიდე წინასწარ განვსაზღვროთ იმ დასაქმებულთა რაოდენობა. მე ვფიქრობ, რომ ეს თვითმმართველ ქალაქს თვითონ უნდა მივანდოთ. თვითმმართველმა სუბიექტებმა თვითონ უნდა განსაზღვროს, რომელი საქმიანობის განხორციელებისათვის რა სპეციალობა და რაოდენობით ხალხი ჭირდება. ეს არის ჩემი პასუხი. კი ბატონო, ჩვენ წარმოვადგენთ თბილისის მერის სტრუქტურაში შემავალი სიპების თანაშრომლების ნუსხას და იქიდან გამომდინარე საზოგადოებისთვის ნათელი გახდება რეალურად რამდენად არის საჭირო იმ ადამიანების იმ რაოდენობით დასაქმება, იქ რომლებიც ძალიან მაინტერესებს რომ წარმოადგინოთ და მათ შორის ძალიან ბევრი ასობით და შეიძლება ათასობით ადამიანზე ბოლო 10 წლის განმავლობაში თუ წარმოადგენს საინტერესო. ასობით? კი ბატონო, ძალიან ბევრი, ნუ ასობით მინიმუმ, ასობით მინიმუმ. კოლეგები, სხვა კითხვები ხომ არ გაქვთ? ასევე ცოტა. სხვა კითხვები ხომ არ გაქვთ აღნიშნულთან დაკავშირებით? გთხოვთ კენჭი უყაროთ კანონპროექტს, ვინ არის მომხრე? კარგით, დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. გადავდივართ შემდეგ საკითხზე.
ეს გახლავთ საქართველოს პარლამენტის წევრების მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონპროექტის საქართველოს საგადასახადო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ მოხსენებელი საქართველოს პარლამენტის წევრი ბატონი ლევან მაჭევარიანი. ბატონ ლევან, გთხოვთ. მადლობა. წარმოგიდგენთ საქართველოს კანონის პროექტს საქართველოს საგადასახადო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. წარმოდგენილი ცვლილებით აქციზის გადასახადის გადახდისგან თავისუფლდება სახელმწიფო საკუთრებაში მიქცეული საქონლის იმპორტი. შესაბამისად, საქართველოს საგადასახადო კოდექსის 194 მუხლს ემატება მეხუთე ნაწილი, რომელიც განსაზღვრავს აღნიშნულ რეგულაციას. შედეგად გამარტივდება სამართლებრივი პროცედურები აქციზური საქონლის სახელმწიფო საკუთრებაში მიქცევისას და ხელს შეუწყობს მისი დროული რეგისტრაციისა და სახელმწიფოს მიერ მის შემდგომი განკარგვის პროცესს. ვინაიდან მოქმედი კანონმდებლობით სახელმწიფო საკუთრებაში მიქცეული ქონების იმპორტი გათავისუფლებულია დამატებული ღირებულების და იმპორტის გადასახადისგან, მიზანშეწონილია ამ ცვლილებით შენარჩუნდეს საგადასახადო სისტემის თანმიმდევრულობისა და ნეიტრალურობის პრინციპი და მსგავსი მიდგომა გავრცელდეს აქციზის გადასახადზეც. ბატონ ლევან, აქ გასაგებად თქვით ყველაფერი, კოლეგებო, კითხვები ხო არ გაქვთ აღნიშნულ კანონპროექტთან დაკავშირებით? იქნება ერთი ტექნიკური კითხვა ამ ეტაპზე. აი ავტომობილების შემთხვევა რო ავიღოთ, ხო? ანუ როგორც ვიცით, ცენტრიდან ხდება შეძენა ავტომობილების და ამ ეტაპზე ცენტრი თავად უზრუნველყოფს თუ არ ვცდები. ამ შემთხვევაში ბატონო გიორგი, საუბარი არის მიქცეულ საქონელზე, ანუ ჩამორთმეულზე, ესე რომ ვთქვათ, კონტრაბანდული წესით შემოდანილზე და ისე გადაცემულზე, ანუ უშუალო შესყიდვაზე არ არის საუბარი. ანუ შესყიდვაზე არა, ეს არის მიქცეული, რომელიც ისედაც გათავისუფლებული იყო იმპორტისგან და დეგეგესგან და ნუ რა თქმა უნდა ლოგიკურია, რომ აქციზისგანაც გათავისუფლდეს, ეს შესყიდვას არ ეხება. კი ბატონო, გასაგებია. მალოთ, ბატონ ლევან, კოლეგებო, გთხოვთ, კენჭი უყაროთ, ვინ არის მომხრე აღნიშნულ კანონპროექტის. დიდი მადლობა. ბატონ გიორგი, თქვენ მომხრე ხართ თუ თავში გაქვთ? კარგით, გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. ეს გახლავთ საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონ პროექტი ვაზისა და ღვინის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. მოხსენებელი საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ბატონი ზურაბ ეზოგბაია. ბატონო ზურაბ, გთხოვთ. მოგესალმებით. მადლობა, წარმოგიდგენთ პირველი მოსმენით საქართველოს კანონის პროექტს ვაზისა და ღვინის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. ამ კანონპროექტის წარმოდგენა შემუშავება არის განპირობებული ზრუნვით ღვინისა და სპირტის შემცველი პროდუქციის ხარისხის ამაღლებაზე, ქართული ღვინის წარმოების ხარდაჭერაზე და მისი პოპულარიზაციის ზომების უზრუნველყოფაზე ჩვენი მთავარი სააგენტოს, ღვინის ეროვნული სააგენტოს მხრიდან. კანონპროექტი ეს შინაარსთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ პირველ რიგში ხდება შესწორების შეტანა ტერმინთა განმარტებაში, შემოგვაქვს რამოდენიმე ახალი ტერმინი და მათი განმარტება, კერძოდ ხარდაჭერილია ისეთი მიმართულება თანამედროვე მეღვინეობაში, როგორც არის ბუნებრივი ღვინის ზოგ ქვეყანაში ამას უწოდებენ ნატურალურ ღვინოებს, ბუნებრივი ღვინის წარმოება და შესაბამისად ამ ტერმინთან დაკავშირებით განიმარტება ორგანული ყურძნის კატეგორია, რომელიც ასევე ძალზე მნიშვნელოვანია, რომ ცალკე იყოს გამოყოფილი და ხარდაჭერილი. ბუნებრივი ღვინის კატეგორია ჩაანაცვლებს მანამდე არსებულ ტერმინს, ესე სახლის ღვინის ტერმინი, დაახლოებით მსგავსი განმარტებაც ექნება, ეს არის ღვინო, რომელიც მიიღება ორგანული ყურძნის ტკბილის სპონტანური დადუღებით დაუშვებელი ნებადართული ოპერაციების და ნივთიერებების გამოყენება გარდა გოგირდის დიოქსიდის შესაბამისი ლიმიტირებული ფარგლებში გამოყენებისა. ასევე ზუსტდება ტერმინი მცირე ზომის მარანი. მცირე ზომის მარნის კატეგორიას მიეკუთვნება ღვინის საწარმოები, რომლებიც არსებული კანონის განმარტების თანახმად აღწევდნენ წლიურ წარმადობას 40,000 litrამდე და შემოთავაზებული ცვლილების მიხედვით გვინდა რომ ეს კატეგორია შეიზღუდოს 25,000 ლიტრი ღვინის წარმოებით წელიწადში.
სხვა შორის ამ ცვლილების შედეგად უფრო მეტად ტარგეტული, ფოკუსირებული იქნება მცირე წარმოების, მცირე ზომის მარნების წარმოება და ის მხარდაჭერის ზომები, რაც სახელმწიფოს მხრიდან იქნება გამოყენებული, უფრო მეტად ფოკუსირებული იქნება მცირე მწარმოებლებზე. საერთო რაოდენობა რო ავიღოთ დღესდღეობით, რაც გაგვაჩნია ჩვენ რეგისტრირებული მონაცემები, მცირე ზომის მარნების დაახლოებით 10%-ზე უფრო ნაკლებს შეეხება ეს ცვლილება და მხოლოდ ეს მცირე ნაწილი, რომელიც უფრო ჭარბი წარმოებას აღწევს დღესდღეობით და რომლის კონკურენციის უნარიანობა საერთოდ ღვინის პროდუქციის ბაზარზე გაიზარდა, ისინი გადმოვიდნენ საერთო მოთხოვნების ფარგლებში. და გვემატება ტერმინი ნიშანდება, რომელიც განიმარტება როგორც ალკოჰოლიანი სასმელის ეტიკეტზე, ან ჭურჭელზე, ან შეფუთვაზე, ეროვნული სააგენტოს მიერ გაცემული ნიშნის, ეს არის QR კოდის გამოყენება და ეს მოიცავს ინფორმაციას სერტიფიცირებისა და ალკოჰოლიანი სასმლის შესახებ. ამ QR კოდის, ანუ ნიშნის დატანის პროცესი განიმარტება როგორც ნიშანდების პროცედურა. მთელი კანონის ტექსტში შესატყვისად სახლის ღვინის ტერმინი, სადაც იყო გამოყენებული, მას ვანაცვლებთ ბუნებრივი ღვინის უფრო დაზუსტებული ტერმინით. მათ შორის ეს ხდება იმ მუხლში, სადაც განსაზღვრული იყო სპეციალური ღვინის კატეგორიები და ერთ-ერთ კატეგორიად იქნება მითითებული ბუნებრივი ღვინო, რაც აისახება როგორც სავალდებულო ნიშანი, ასევე ეტიკეტზედაც და უფრო ახმადი იქნება მომხმარებლისთვისაც მისი ინფორმირებულის მიზნით. 33 მეორე პრიმა მუხლში ყალიბდება მე-4 და მე-5 პუნქტები ახალი რედაქციით. ამ რედაქციებით არის განსაზღვრული ორგანოლეპტიკური შემოწმების მიმართ განახლებული მოთხოვნები, ეს არის იგივე დეგუსტაციის მოთხოვნები. მოგეხსენებთ, რომ სერტიფიცირების პროცესში ეს არსებული კანონით უკვე დაწესებული და დადგენილი სავალდებულო პროცესის ნაწილია. ის ვრცელდებოდა საქართველოში წარმოებული და დაცული ადგილწარმოშობის დასახელების ალკოჰოლიან სასმელებზე, ასევე საექსპორტოდ განკუთვნილ ყველა კატეგორიის ღვინოზე. დღესდღეობით შემოთავაზებული ცვლილებით გვინდა რომ ეს მოთხოვნა ორგანოლეპტიკური შემოწმების მოთხოვნა გავრცელდეს ასევე ადგილობრივ სამხმარებლო ბაზარზე რეალიზაციისთვის განკუთვნილ ღვინის პროდუქციაზეც. რასაც განახორციელებს ამ შემოწმებას ახორციელებს სააგენტოსთან არსებული მუდმივი მოქმედი სადეგუსტაციო კომისია. გამონაკლისი ამ მუხლიდან მანამდეც არსებობდა და დღესდღეობითაც შემოთავაზებული ცვლილებით არის შენარჩუნებული გამონაკლისი ბუნებრივი ღვინის კატეგორიაზე, ეს არის ერთ-ერთი მხარდამჭერი ზომა. შემდეგი ცვლილება შეეხება სერტიფიცირებული ალკოჰოლიანი სასმელების ნიშანდების სავალდებულოების დაწესებად და ეს სავალდებულო ნიშანდება იქნება გავრცელებული სარეალიზაციოდ განკუთვნილი სერტიფიცირებული ალკოჰოლიანი სასმელებისთვის და ნიშანდებას, იგივე მარკირებას განახორციელებს ეროვნული სააგენტო გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მიერ დადგენილი წესის თანახმად. კანონპროექტი ასევე შეიცავს შესწორებებს დამატებებს გარდამავალ დებულებებში, სადაც წესდება ის ღონისძიებები, რომელიც აუცილებელი იქნება კანონის მიღების შემთხვევაში მის ასამოქმედებლად, კერძოდ განისაზღვრება ვადა ალკოჰოლიანი სასმელების ნიშანდების წესისა და ფორმის დამტკიცების შესახებ კანონქვემდებარე აქტის მინისტრის ბრძანების გამოსაცემად და ეს მოხდება არაუგვიანის 2026 წლის 1 ნოემბრისა. ასევე შესაბამისობაში იქნება მოყვანილი ახალ საკანონმდებლო მოთხოვნებთან დანარჩენი საკანონმდებლო ბაზაც. ხოლო ნიშანდებასთან დაკავშირებული მოთხოვნა, ეს არის ნიშანდების საფასურის განსაზღვრა, მოხდება მთავრობის გადაწყვეტილებით, მთავრობის აქტით და განხორციელდება 2027 წლის 1 თებერვლამდე. შესატყვისად ამ თარიღიდან 27 წლის 1 თებერვლიდან იქნება სავალდებულოდ შემოღებული ნიშანდების მოთხოვნა და ამოქმედება ეს ნაწილი მოთხოვნის. დანარჩენი კანონის ამოქმედება გათვალისწინებულია გამოქვეყნების თანავე. გთხოვთ ამ კანონპროექტის ამ საკანონო ინიციატივის მხარდაჭერას და მზადვარ შეკითხვების შემთხვევაში პასუხი გაგცემთ. ჩვენთან ერთად იმყოფება ასევე ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ბატონი ლევან მეხუზლაც და სპეციფიური საკითხების შემთხვევაში მზად ვიქნებით უფრო კვალიფიციური პასუხებიც გაგცემთ. გოგებო, კითხვები თუ გაქვთ აღნიშნულ კანონპროექტთან დაკავშირებით? ძალიან ბატონო ირაკლი. მადლობა. ბატონო ზურა, მე მაქვს ერთი უბრალოდ დაზუსტება განმარტებისთვის რა.
ანუ სახში საოჯახო მეურნეობებში და სახლებში, ასე ვთქვათ, ოჯახებში წარმოებულს ეხება ეს ბატონ ლევა, ან კიდევ ბუნებრივი ღვინის გარდა ყველა სხვა ღვინო არაბუნებრივია, თუ აი ეგ ვერ გავიგე რა. ცოტა პოპულარულ ენაზე რო გითხრათ თუ შეიძლება, მადლობა. მოგახსენებთ პირველ რიგში ესე იგი როგორც ეტიკეტირების მიზნებისთვის, ასევე მოხმარების ინფორმირების მიზნებისთვის, კატეგორიზაციის მიზნებისთვის ღვინოები არის დაყოფილი სხვა კატეგორიებად. ჩვენ ახლა ვსაუბრობთ სპეციალურ ღვინის კატეგორიებზე, აქ არის უკვე სპეციალიზაცია, ანუ შუშხუნა ღვინოები და მაგალითად იგივე ქვევრის ღვინო და სხვა კატეგორიები, მათ შორის იქნება ერთ-ერთი სპეციალური ღვინის სახეობა ბუნებრივი ღვინო. ეს არის დაახლოებით იმის იდენტური ტერმინი, რაც მთელ რიგ უცხოურ ბაზრებზე არის პოზიციონირებს როგორც ნატურალური ღვინის კატეგორია. აქ იგულისხმება ის, რომ ეს ღვინო არის წარმოებული აბსოლუტურად ორგანული მეთოდებით და ორგანული ყურძნიდან, სადაც მინიმუმამდე ან თითქმის გამორიცხულია რაიმე თუნდაც ნებადართული ხელოვნური ჩარევა დუღილის პროცესში, ასევე ღვინის წარმოების პროცესში, გარდა ეს გოგირდის შემცველობისა, რომელიც მანამდეც იყო კანონით გათვალისწინებული და ახლაც იქნება შენარჩუნებული. ამაზე საუბარი და ბუნებრივია ჩვენ ვსაუბრობთ სარეალიზაციოდ განკუთვნილ კომერციულ ღვინოებზე და არა სახლში საკუთარი მოხმარებისთვის განკუთვნილ ღვინოებზე. დაექვემდებარება შემოწმებას, ეს რო დავაზუსტეთ თქვით, მაგრამ ესე იგი, რაც შეეხება ბუნებრივ ღვინოს, მას ექნება შეღავათი დაკავშირებული ორგანოლეპტიკურ შემოწმებასთან, დეგუსტაციასთან მიმართებაში. და დანარჩენი და მარკირებასთან მიმართებით, მარკირების მოთხოვნა გავრცელდება ყველა სახეობის პროდუქციაზე, რომელიც იქნება სარეალიზაციოდ განკუთვნილი. კეთილი. და აი ამ 40000 ერთ კითხვას ტექნიკური კითხვა არის, ეს 40000 ლიტრის 25000 ლიტრამდე შემცირების ძირითადი мотиваცია რა არის თქვენი მხრიდან? ძირითადი мотиваცია გახლავთ ის, რომ ჩვენ გვინდა საბოლოო მიზანი მდგომარეობს იმაში, რომ ერთი მხრივ იყოს კეთილსინდისიერი კონკურენცია როგორც ადგილობრივ, ასე საექსპორტო ბაზარზე, რაც გულისხმობს იმას, რომ მსხვილი საშუალო და წვრილი მწარმოებლები, ან მათ თავთავის ნიშნა ამ წარმოებაში მოქმედებდნენ დაახლოებით ერთი მსგავსი ერთიანი მიდგომის პრინციპებით. გარდამავალ ეტაპზე, საწყის ეტაპზე, როდესაც მევენახეობის განვითარება არ იყო დღევანდელ დონემდე მოსული, არც მეღვინეობის განვითარება არ იყო დღევანდელ დონემდე მოსული, საექსპორტო ბაზრების, ასე ვთქვათ, შედარებით ლიმიტირებული მოცულობით იყო გახსნილი. შედარებით მეტი შეღავათი იყო დაწესებული მცირე მწარმოებლებისთვის. დღესდღეობით უყურებთ, რომ ამ მცირე მწარმოებლების, მცირე მარნების კატეგორიაში ის რაოდენობა მწარმოებლებს, რომელსაც შეუძლია ჭარბი ღვინის წარმოება, რომელიც გამოსულები არიან ბაზარზე, მათი გადმოყვანა გვინდა იმ კატეგორიაში, სადაც ხარისხს ექცევა განსაკუთრებული მნიშვნელობა. ვინაიდან მეღვინეობის დარგისთვის საცოცხლოდ მნიშვნელოვანია ქართული ღვინის ხარისხის დაცვა. ამ კატეგორიის ღვინის მარკირებისთვის და სხვა ღონისძიების მეშვეობის სწორი ინფორმაციის მიწოდება მოხმარებისთვის და ბუნებრივია ქართული ღვინის მაღალი ხარისხის უზრუნველყოფა როგორც საექსპორტო, ასევე შიდა ბაზარზე. ამ კუთხით დიდ როლს თამაშობს მათ შორის საშუალო და მცირე მარნები და იგივე თქვათ სპეციფიური ღვინოს წარმოება, სადაც გვინდა რომ იგივენაირი სერტიფიცირება, დადასტურება, დამოწმება მათ პროდუქციის ხარისხის იყოს უზრუნველყოფილი როგორც უფრო მსხვილი წარმოებლების შემთხვევაში. мотиваცია ზუსტად ეს არის. ამ ჯამში ეს ყველა ღონისძიება ხელს უწყობს იმას, რომ საბოლოო პროდუქტი დარგი განვითარდეს და ღირსეულ კონკურენციას უწევდეს მსოფლიო ბაზარზე სხვა მწარმოებლებს და სწორ ინფორმაციას აწვდის როგორც ადგილობრივ, ასევე უცხოელ მომხმარებელს. ბატონ ზურაბ, მე მაქვს ერთი კითხვა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული ღონისძიებები პირდაპირ დაკავშირებულია ხარისხის გაუმჯობესებასთან და მოხმარებლის ინფორმირებასთან, თუმცა მაინტერესებს თვითონ წარმოების პროცესში აღნიშნული ინიციატივების მიღების ფარგლებში სექტორს რა დამატებითი ხარჯები უჩნდებათ, ამაზე თუ გაქვთ რაიმე, ასე რომ ვთქვათ, შეფასებები? პოტენციალურად რა დამატებითი ხარჯებთან შეიძლება გქონდეს საქმე სექტორში და ბუნებრივია, მადლობა შეკითხვისთვის. პირველ რიგში ამ საკანონმდებლო ინიციატივის დამუშავების პროცესში იქნა
რამოდენიმე გზის ჩატარებული კონსულტაციები ბიზნესთან, შესაბამის დარგის ბიზნესთან, ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლების მხრიდან ჩატარდა შეხვედრები, იყო ადგილზეც ჩასვლა მსხვილ წარმოებლებთან. ასევე ჩვენ გაგვაჩნია ისტორიული მონაცემები, სტატისტიკური ბაზა, როგორც ხარისხის თაობაზე, მათ შორის შემოწმების შედეგები, რომელიც იცვლება გარემოს დაცვის და სოციალური მეურნეობის სამინისტროს სისტემაში შემოვალ ორგანიზაციებს შორის, ეს არის სურსათის ეროვნული სააგენტო, ღვინის ეროვნული სააგენტო და სხვა ჩვენი დაწესებულებები. ამ საერთო სურათზე დაყნობით და იმ მონაცემების დაყნობით, რასაც დარგიდან ბიზნესთან ვიღებთ, იქნა შემუშავებული საკანონმდებლო პროექტი და წინასწარი გათვლებიც გაგვაჩნია. ბუნებრივია, შესაბამის კატეგორიის წარმოებლებს გაიზრდებათ ხარჯები სერტიფიცირებასთან დაკავშირებით, იმ წარმოებლებზე საუბარი, ვისაც არ ვრცელდებოდა ორგანოლეპტიკური შემოწმება, დეგუსტაციის მოთხოვნები, მათზე დამატებით იქნება ესე იგი ეს მოთხოვნა გავრცელებული და მათ მოუწევთ გადახდა იმ საფასურით, რაც სჭირდება დეგუსტაციის პროცედურის წარმოება სადეგუსტაციო კომისიის მხრიდან. ეს საფასური დგინდება ლოტების მიხედვით, ანუ ლოტის პარტიის, ასე ვთქვათ, ლოტი გადის შესაბამის შემოწმებას და ეს ხდება საფუძველი სერტიფიცირებისთვის და შესაბამისად შემდგომ კონტროლის ღონისძიებისთვისაც და სტატუსის დასაცავათაც. მეორე მხრივ რასაკვირველია, ეს დამატებითი ასე ვთქვათ, ეკონომიკური ეფექტი ექნება ნიშანდების შემოღებას, ნიშანდება არის სავალდებულო და მარკირების მოთხოვნების შესასრულებლად ბუნებრივია იქნება გარკვეული ხარჯები, რომელიც გასაწევია ეროვნული სააგენტოს მხრიდან და ამ ხარჯების უზრუნველსაყოფად ასევე დარგის მხარდაჭერი ღონისძიებების ღვინის პოპულარიზაციის ღონისძიებების გასაფართოებლად, გასაძლიერებლად იქნება გარკვეული საფასური დადგენილი, რომელიც გადაიხდება ნიშანდების პროცესში. ეს ფიქსირებული გადასახადი იქნება ყველასთვის ერთნაირი? კი ბატონო, კი ბატონო. ვიცით რამდენია? წინასწარ დადგენილი არა, ჯერ კანონის მიღების შემდგომ იქნება მთავრობაზე წარდგენილი მთავრობის წინაშე უკვე საკანონმდებლო ინიციატივა ნიშანდებასთან დაკავშირებით, ნიშანდების საფასურთან დაკავშირებით და ასევე ორგანოლეპტიკურ შემოწმებასთან დაკავშირებითაც. გამარჯვებით ბარათში წინასწარი გათვლები არის ჩვენი მხრიდან დაახლოებით რა საფასურზე შეიძლება ჩვენ გავიდეთ, მაგრამ ეს 10-ზე არის ნიშანდების შემთხვევაში. დიდი მადლობა კოლეგებო, თუ არ გვაქვს დამატებით კითხვები, გთხოვთ კენჭი უყაროთ აღნიშნულ კანონს პროექტს. დიდი მადლობა. ვინ არის მომხრე? დიდი მადლობა. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. მადლობთ ბატონო ზურაბ. ეს გახლავთ საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონპროექტი საქართველოს საზღვაო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ და ტრანსპორტის სფეროს მართვისა და რეგულირების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. მოხსენებელი საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე ქალბატონი თამარ იოსელიანი. გისმენთ ქალბატონო. მადლობა ბატონო თავმჯდომარე, მოგესალმებით ყველას. საკანონმდებლო ინიციატივის წესით პირველი მოსმენისთვის წარმოგიდგენთ საქართველოს კანონის პროექტებს საქართველოს საზღვაო კოდექსში და ტრანსპორტის სფეროს მართვისა და რეგულირების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. როგორც მოგეხსენებათ, 2023 წლის 28 ივნისს მიღებულ იქნა საქართველოს კანონის ტრანსპორტის სფეროს მართვისა და რეგულირების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე, რომლის ძირითადი მიზანი იყო საქართველოს მდინარეებზე, ტბებზე და წყალსაცავებზე მცურავი საშუალებების, ნაოსნობის უსაფრთხოების უზრუნველყოფა. აღნიშნული ცვლილების საფუძველზე შიდა სახმელეთო წყლებში ნაოსნობაში ჩართული მცურავი საშუალების ტექნიკურ მარეგულირებლად განისაზღვრა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სისტემაში შემავალი SIP საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო, რომელსაც დაეკისრა ამ სფეროს რეგულირებისა და უსაფრთხოების უზრუნველყოფასთან დაკავშირებული ფუნქციების განხორციელება. მიუხედავად ამისა, მოქმედი საქართველოს საზღვაო კოდექსი სრულყოფილად არ არეგულირებს შიდა სახმელეთო წყლებში ნაოსნობაში ჩართული მცურავი საშუალების
მომხმარებების რეგისტრაციისა და მათთან დაკავშირებული ასე ვთქვათ პროცესების უზრუნველყოფას. მათ შორის იპოთეკის საკითხებს, შესაბამისად საჭიროა ამ ურთიერთობების ერთიანი სამართლებრივი წესებით დარეგულირება. წარმოდგენილი კანონპროექტის მიზანია კოდექსში აისახოს შიდა სახმელეთო წყლებში ნაოსნობაში ჩართული გემების რეგისტრაციასთან დაკავშირებული საკითხები, დაზუსტდეს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს უფლებამოსილებათა ჩამონათვალი, ასევე მოწესრიგდეს დროებითი და მუდმივი რეგისტრაციის, ტექნიკურ ზედამხედველობის, სანაოსნო დაშვების და იპოთეკის რეგისტრაციის საკითხები. ამასთან საქართველოს გემების სახელმწიფო რეესტრს დაემატება ახალი რეგისტრაციის წიგნი. ეს არის შიდა სახმელეთო წყლების გემის წიგნი. აღნიშნული ცვლილებები ცალსახად ხელს შეუწყობს სამართლებრივი რეგულირების სრულყოფას, რეგისტრაციის ერთიანი სისტემის ჩამოყალიბებას და შიდა სახმელეთო წყლებში ნაოსნობის უსაფრთხოების გაძლიერებას. რაც შეეხება ტრანსპორტის სფეროს მართვისა და რეგულირების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე საქართველოს კანონის პროექტის მიღების აუცილებლობას, ის განპირობებულია იმით, რომ მოქმედ კანონში მითითებულია წყლის შესახებ საქართველოს კანონი, რომელიც 2026 წლის 1 სექტემბრიდან ძალად დაკარგულად არის გამოცხადებული, შესაბამისად აუცილებელია აღნიშნული კანონის შესაბამისობაში მოყვანა წყლის რესურსების მართვის შესახებ საქართველოს კანონთან, ასევე საქართველოს საზღვაო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ კანონპროექტით გათვალისწინებულ დებულებებთან. კანონპროექტის ძირითადი არსი მდგომარეობს იმაში, რომ ტრანსპორტის სფეროს მართვისა და რეგულირების შესახებ საქართველოს კანონის პირველი მუხლის N და O ქვეპუნქტებში წყლის შესახებ საქართველოს კანონზე მითითება შეიცვლება წყლის რესურსების მართვის შესახებ საქართველოს კანონზე მითითებით. აღნიშნული ცვლილება ტექნიკური ხასიათისაა, თუმცა მისი განხორციელება აუცილებელია მოქმედი კანონმდებლობის სამართლებრივი სიზუსტისა და თანმიმდევრულობის უზრუნველსაყოფად. კანონპროექტის მიღების შედეგად კანონი შესაბამისობაში მოყვანილ იქნება განახლებულ საკანონმდებლო ბაზასთან და მასთან დაკავშირებულ სხვა საკანონმდებლო ცვლილებებთან. დიდი მადლობა და მზადვარ თუ რაიმე კითხვა გაქვთ, კი პასუხობთ. მადლობთ. კოლეგებო, კითხვები ხომ არ გაქვთ აღნიშნულ კანონპროექტებთან დაკავშირებით? ერთი თუ შეიძლება ერთი კითხვა. ზანეთ. მადლობა კანონპროექტის წარდგენისთვის. ძირითადად მე ამ შემთხვევაში მაინტერესებს უფრო მცირე როგორ გითხრათ, ის ხალხი მოდით მცირე მეწარმეები დავარქვათ, ხო? ანუ მაგალითისთვის ადამიანი, რომელიც ფლობს ამ სატრანსპორტო საშუალებებას და არ ვიცი რომელიმე ტბაზე ასეირნებს ტურისტებს მაგალითად. ან იყენებს თევზაობისთვის ან სხვა დანიშნულებისთვის, ხო? ანუ კიდევ ერთხელ ვაზუსტებ, რომ მცირე მეწარმეებზე მაქვს საუბარი. ამ სეგმენტისთვის რა ფინანსურ ტვირთზე იქნება საუბარი? ეს რა გულისხმობთ, რომ აქვე მინდა დავაზუსტო, არც რეგისტრაციის საწინააღმდეგო მაქვს არაფერი, მით უფრო უსაფრთხოების ნორმების დაცვის, მაგრამ ეს ფინანსური ტვირთი ახლა დღეს ამ გაძვირებულ ცხოვრებაში და ამეთანხმებით ყველასთვის ყველაზე მეტად აქტუალური საკითხია და აი ეს რომ მადლობა ბატონ გიორგი კითხვისთვის დავაზუსტებ რომ ფინანსური წნეხი მცირე მომხმარებლებისთვის შესაბამისად ასე ვთქვათ მცურავი საშუალებების მომხმარებლებისთვის არ იქნება, იმიტომ რომ საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ზოგადად განსაზღვრული აქვს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ბრძანებით შესაბამისი საფასურები, რომელიც ფაქტიურად თვითღირებულებასთან არის შესაბამისი სერტიფიკატის, რომელიც გაიცემა შესაბამის მცურავ საშუალებაზე. აქედან გამომდინარე ჩვენ ამ ცვლილებას ვუყურებთ იმისთვის, რომ დავარეგულიროთ ზოგადად სფერო, მოვიყვანოთ შესაბამის ჩარჩოებში და გქონდეს აღრიცხული თუ რა მცურავი საშუალებები დაცურავენ რა ასე ვთქვათ ნორმების ფარგლებში, უსაფრთხოების ნორმებს გულისხმობ იმისათვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს ჩვენი მოსახლეობის ასე ვთქვათ და ტურისტების ასევე უსაფრთხოება და ამ საკითხებთან მოვიყვანოთ ასე ვთქვათ კანონმდებლობასთან შესაბამისობაში. რიცხვაზე ვსაუბრობთ და არა ფინანსურ მაგალითად ფინანსური წნეხი რა თქმა უნდა რეგისტრაციას წნეხს ვერ დავარქმევდი, ეს არის რაღაც სიმბოლური ასე ვთქვათ გადასახადი იმისათვის, რომ უზრუნველყოფთ თვითონ საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს მიერ გაწეული ხარჯების დაფარვა. კეთილი, მადლობა. კარგი, დიდი მადლობა. მე მგონი აქ გასაგებია კანონპროექტების მნიშვნელობა. გთხოვთ კოლეგებო, ვინ არის მომხრე, რომ ხარი დაუჭიროთ აღნიშნულ კანონპროექტებს. დიდი მადლობა. მადლობთ გალბატონ თამარ. მადლობთ კოლეგებო, წარმატებებს გისურვებთ. ნახვამდის.